აი მე ჩემი დედა ვატირე ეხლა ეს რა მოვიგო ბავშ მერე მიდი და დააჯერე რა რამე რა ჩემი დედა აი მე ეს რა მოვიგო ბავშვი შვილი ვიყო პირველი მე-11 გულია ჩემი დედა მე მადლობა მართლა გაგიფორმეს ეს კაზინო ჩემი დედა ვატირე აზმენ კარტი მითხარი მაგის დედა ვატირე კარტის ნომერი მითხარ მას უწევ დაუწიებ რა გადიმოწიე გავალ და მოუწევ რა ვერ მოუწევ თუ რა გავალ და მოუწევ თქვენ კიდე მანამდე კარტი მითხარით აუ შენია ძმო ბილო მოდი ჩემთან ავტომობილო
Давай убирай. Сегодня не работаешь, я работаю. Файме! Файме! Ce ni te dau la tine? Te rog unde da magalat-o? Ide unde da magalat-o? Ce ni te dau la tine? Ide unde da magalat-o? Ahat azmenas khatrit. Ah, geqo, geqo nu spamao. Aha, sheni sami. Aha, sheni sami. Бляха, мне! Работала бы сегодня, работала бы сегодня!